მაღლა კავკასიონის ყველაზე მიუვალ და სუსხიან მწვერვალზე, რომელსაც ადგილობრივები ხუმრობით ბუზღუნა მთას ეძახდნენ და სადაც ქარი ისე ღმუის, თითქოს ვიღაცას მუდამ ეჩხუბებაო, ერთი უცნაური არსება ცხოვრობდა. ეს იყო მწვანე, ბანჯგვლიანი და ხშირად უკმაყოფილო გრინჩი. გრინჩს გული წლების განმავლობაში ნიგვზის ნაჭუჭზე პატარა გახდომოდა. მას ყველაზე მეტად შობის მოახლოება სძულდა. რატომ? იმიტომ, რომ ვერ იტანდა მრავალჟამიერის და კიდევ სხვა ქართული სიმღერების გუგუნს, საცივის და ხაჭაპურების სურნელს და რაც მთავარია, იმ საოცარ ერთობას, რომელიც ამ დროს მთელ ქვეყანას მოიცავდა ხოლმე. სათამაშოები, აი რა აბედნიერებთ მათ. ფიქრობდა თუ საჩუქრებს და სათამაშოებს მოიპარავდა, ბავშვები იტირებდნენ, მშობლები დაღონდებოდნენ და საქართველოში შობის ნაცვლად დიდი სევდა დაისადგურებდა. ბევრი იფიქრა თუ ცოტა მან გადაწყვიტა. საქართველოდან შობა უნდა გაქრეს. იქექებოდა და იქექებოდა მოპარულ დაგროვებულ ნივთებში და ბოლოს მიაგნო თალის უზარმაზარ ტომარას. აიღო, ერთი კარგად ეშმაკურად ჩაიცინა და ღამის წვდიათში დაეშვა ციგით. პირველი იყო სვანეთი. მაღალ დათოვლილ კოშკებს შორის სიჩუმე მეფობდა. იქვე ერთ-ერთ სახლში გრინჩი ჩუმად შეიპარა. ხის პატარა საწოლში ბავშვს ტკბილად ეძინა. ნაძვის ხესთან ლამაზად შეფუთული ყუთი იდო. გრინჩმა ის ჩუმად აიღო და ტომარაში ჩააგდო. შემდეგ რაჭა ლეჩხუმში. აქ სახლები ისე მჭიდროდ მიჰკროდნენ მთის კალთებს, თითქოს სითბოს ეძებენო. გრინჩი ფანჯრიდან შეიპარა ოთახში. მან ნაძვის ხის ქვეშ დაწყობილი ფერადი ლენტებით შეკრული საჩუქრები აკრიფა და ისევ გაუჩინარდა. ჩავიდა აფხაზეთში. ზღვისპირას დათოვლილი პალმები უძრავად იდგნენ. გრინჩმა ზღვის სუნთქვა შეიგრძნო და შემდეგ სახლებში ლამაზად მორთული საჩუქრები მოაგროვა. ზღვაც კი არ აზვირთებულა, ისეთი მდუმარე იყო იქაურობა. სანამ ეძინათ, გრინჩი მეგრელი ბავშვების თოვლით დაფარულ სახლებსაც ესტუმრა. თან თითის წვერებზე დადიოდა, რომ მათი ძილი არ დაეფრთხო და საშობაო სათამაშოები ტომარაში ჩატენა. გურიაში არ გამოუტოვებია ერთი სახლიც კი. ნაძვის ხეებთან გვერდით დაწყობილი საჩუქრები აიღო, სანამ ბავშვები ტკბილ საშობაო სიზმრებს ხედავდნენ თავიანთ ოთახებში. აჭარაში, სადაც მთები ზღვას უერთდება, ბავშვების ოთახებიდან წამოიღო ყველაფერი, რასაც კი ხელით შეეხო. თან ძალიან ცდილობდა უხმაუროდ გაეკეთებინა. თოვლით დაფარული ბათუმის ქუჩები მკვდარივით დუმდნენ. წამოსვლისას გრინჩი აჭარული ხაჭაპურის სუნმა დაათრო და ცოტახნით კიდევ შეყოვნდა სახლში. იმერეთის ფართო ეზოებში თოვლი მუხლებამდე იდო. გრინჩი სახლების აივნებზე აძვრა. აქ საჩუქრები ყველაზე დიდი და ფერადი იყო. მან სათითაო დაკრიფა ყველა ყუთი. ტომარა ნელ-ნელა უფრო და უფრო უმძიმდებოდა. სამცხე ჯავახეთში ცივი და სუსხიანი ამინდი იყო. გრინჩმა ბავშვებს ნაძვის ხესთან შეფუთული საჩუქრები და მატყლის თბილ წინდებში ჩალაგებული სათამაშოებიც ამოაცალა. შემდეგ კი გაუდგა გზას. არც ქართლში გამორჩენია საჩუქრების მოპარვა. თოვლი თეთრ ხალიჩასავით იყო გაფენილი. გრინჩმა ყველა სახლის კარი შეაღო და ყველგან მოიპარა საშობაო საჩუქრები. ტკბილეულებს კი პირდაპირ საძინებელი ოთახებიდან იპარავდა. მცხეთამთიანეთში მან განსაკუთრებული სიფრთხილით იმოქმედა. ბავშვებს ტკბილად ეძინათ. ის კი შეუჩერებლად იპარავდა ყველა სახლიდან და უფრო ამძიმებდა თავის ტომარას. ბოლოს კახეთს ეწვია. ციუმარნებთან და ქვითკირის სახლებში მან ყველა საჩუქარი მოაგროვა, რითაც ბავშვებს დილით უნდა ეხარათ.
შემდეგ მარნებს მიაგნო და კახური ღვინის სურნელმა სულ მთლად გადარია. როცა ბოლო ყუთით სტომარაში აღმოჩნდა, მან ბუზღუნა მთისკენ აიღო გეზი. მთელი ძალითა და ღონით მიათრებდა მძიმე ტომარას მთისკენ, რომ ხრამში გადაეგდო ყველაფერი. გათენდა, მზემ კავკასიონის ქედებიდან გამოანათა. გრინჩი ბუზღუნა მთის მწვერვალზე იდგა და ქვემოთ იყურებოდა. ის ელოდა, რომ ახლა მთელი საქართველოდან ბავშვების ტირილის ხმა ამოვიდოდა. მაგრამ ნაცვლად ტირილისა მან რაღაც სხვა გაიგონა. ჯერ სვანეთის მაღალ კოშკებთან გაისმა ბავშვების ჟრიამული. მალე მას კახელი და იმერელი პატარების სიცილით შეუერთდა. ბავშვები გარეთ გამოცვივდნენ. დაინახეს, რომ ნაძვის ხის ქვეშ საჩუქრები აღარ ელოდათ, მაგრამ ტირილის ნაცვლად ერთმანეთს თოვლის გუნდები ესროლეს და სიცილით ჩაეხუტნენ. გრინჩი გაოგნებული უყურებდა ბუზღუნა მთიდან, როგორ ივსებოდა საქართველოს ყველა ეზო, აფხაზეთიდან კახეთამდე ბედნიერი ბავშვებით. მათთვის სათამაშოებზე მეტად მხიარული აღმოჩნდა ის, რასაც თოვლში ერთად სირბილი და შობის დილის სიხარული ჰქვია. ისინი ერთად აგებდნენ თოვლის კაცებს, მღეროდნენ და მათი ბედნიერი ყიჟინა მთებსა და ხეობებს ისე გადასწვდა, რომ იქაურობა ზანზარებდა. ვერ დაეჯერებინა ეს როგორ ხდებოდა, მან ხომ მათ ყველაფერი წაართვა, საჩუქრები, სათამაშოები, ნივთები. და სწორედ მაშინ მიხვდა. ქართველებისთვის შობა საჩუქარი კი არა, ერთობა იყო. მათთვის დღესასწაული ნივთებში კი არა, იმ სიყვარულში იყო, რომელსაც ერთმანეთს უზიარებდნენ. ამ ფიქრმა გრინჩის გულში გაიარა და ის ყინული, რომელიც იქ წლობით იდო, ერთ წამში გადნა და სიკეთით აივსო. მასში რაღაც საინტერესო გარდატეხა მოხდა. უცებ გრინჩმა ტომარას ხელი დაავლო და ციგით დაეშვა მთიდან. ახლა უკვე კეთილი მიზნით. საჩუქრების დაბრუნება სვანეთიდან დაიწყო და მოხდა ის, რასაც ვერასდროს წარმოიდგენდა. როცა ბავშვს საჩუქარი დაუბრუნა, მშობლებმა არ გააგდეს. პირიქით, სახლში შეიპატიჟეს და საახალწლო სუფრაზე დასვეს. გრინჩი გაოცებული იყო და მადლიერების გრძნობა პირველად დაუფლებოდა. ის მიდიოდა სამეგრელოში, გურიაში, აჭარაში. ყველა კუთხეში სათითაოდ შედიოდა და ბავშვებს საჩუქრებს უბრუნებდა. ასე მოიარა მთელი საქართველო. ყოველ კუთხეში მას ისე ხვდებოდნენ, როგორც ძველ მეგობარს. ბოლოს, როცა ყველა საჩუქარი დაბრუნებული იყო და გრინჩი დანაყრებული და ბედნიერი იჯდა ერთ დიდ სუფრასთან, პირველად ცხოვრებაში იგრძნო, რას ნიშნავს ნამდვილი ქართული სტუმარმასპინძლობა. შედეგად ცოტათი წონაშიც კი მოიმაკა. ბოლოს, როცა გრინჩი თავის ბუზღუნა მთაზე დაბრუნდა, ის აღარ იყო მოწყენილი. მასთან წახვა ყველა კუთხის სიმღერა, ყველა ბავშვის ღიმილი და ერთი დიდი ტომარა. არა მოპარული ნივთებით, არამედ უბოროტო ქართველების მიერ გატანებული საჩუქრებითა და სიკეთით. და მას შემდეგ ყოველ შობას გრინჩი აღარაფერს იპარავს. ის ჩამოდის მთიდან როგორც საპატიო სტუმარი და ბავშვებისთვის თავად მოაქვს სათამაშოები, რომლებიც მთელი წლის განმავლობაში თავისი ხელით გამოთალა ბუზღუნა მთაზე. მას შემდეგ ბუზღუნა მთას სახელი გადაერქვა და მოღიმარი მთა დაარქვეს, რადგან იქიდან შობის სინათლე მთელ ქვეყანას გადაჰყურებდა. გამოიწერეთ არხის ზღაპრების სამყარო და მოიწონეთ ვიდეო, რათა ახალი ზღაპრები არ გამოტოვოთ.